ვიცი რომ ჩემი წლების მიღმა ჩვენი პრობლემების სიმძიმე გვახრჩობს. ხშირად ხდება რომ გადაწყვეტილებების ძალა არ გვყოფნის. და თითქოს ვიღაცამ დაგვცხოვლა უბედური ფიქრების გვამლი. ყველაფერი რაც ბაღივით აგვავდა, ნგისიერად მტვრად იქცევა. მაგრამ ეცადე ადგე, თუნდაც ლუჩებიდან სისხლი წამოგივიდეს. იცოდე რომ არ არსებობს უბედურება, რომელსაც სიყვარული ვერ გადაარჩენს. სიფრე თეთრი კაბა როგორც ფიფქი, ქუსლების არის კაკუნი. გოგონა ტრიალებდა საქორწილო ცეკვაში, სიყვარული ახლოს ტრიალებდა. აქ არის მარტივი რეცეპტი უბედურებისგან თავის დასაღწევად. მათთვის, ვისაც უყვარხართ, უბრალოდ გაიწოდეთ ხელები და მიეცით მეცხრე ტალღას და ქვები ჩამოვარდეს ციდან. ფსკერსაც კი შეეხებით, შეგიძლიათ დაინახოთ სინათლე. ერთად ეცადეთ ადგეთ, თუნდაც დუჩებიდან სისხლი წამოგივიდეთ. იცოდე რომ არ არსებობს უბედურება, რომელსაც სიყვარული ვერ გადაარჩენს.